ქვეყნიდან საქართველოს ქვეყნებს აქ ვახდენთ პირის იდენტიფიკაციას ვახდენთ სკანირებას შეიძლება მაქსიმუმ პროგრამის შეფერხება გამოშვებას და უკვე რამოდენიმე ამში თუ შეგვიძლია ეს შემდეგ იქ პროგრამის შეფერხება გამოშვებას და უკვე სამარამადგენელი თავის ტექნიკით ეს ასაულობის უბრალოდ აიმაო კვალიფიკაცია. კვალიფიკაციის შედეგ ინფორმაციას ვაგზავნით შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტომატიზებულ ბაზაში, სანამ ბაზაში მოხვდება ეს ჩვენი ინფორმაცია, აუცილებლად მეორე უკვე განსხვავ არჩევს ჩვენს პროგრამას, სამხედრო დოკუმენტი, რომელიც აფხაზეთის ტერიტორიაზე არც ენა იწვევს, მაგრამ მაინც ქვეყანაში ყოფნის გაუწია ამ დოკუმენტის ორდენატი ის. პოლიციას და ხელები გადმოყავით! როულად, ორივე ხელი, თავი გადმოწიე! არ გაინძრე! ხილად! ხილად! ხელებს ხედავდით ორი გესმით! ხილად, გადმოც, გადმოც! დაიარაღი განაგვაქ ძირითა და სრულა. რიჩულობურად. არჩეულობრივი დამსავი მექანიზმი. შემდეგ შემოგვიანდეს ისეთ დაასკარებინი სოციალური და ეს როლონ და რა ის ვერ ვთქვა განაგებზე. აი ამ ინსტრუქტორზე ის არის აქ დამოკიდებული თუ რამდენად დამაჭერებელი იქნება პოლიციელი. შესაბამისად შეიძლება დაანებდეს ერთი და იგივე სცენას. ჰერები დავიერე. ჰერები დავიერე. უხლები დავიერე. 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 მინდა მივესალმო თითოეულ თქვენთაგანს, მინდა ვთქვა რომ ოდესაც ასეთ ახალგაზრდებს ხედავ ყოველთვის ოპტიმიზმით ვივსები და ძალიან სასიამოვნო დღეა დღეს. საერთოდ მინდა უთხრა მადლობა გიორგი ღებრეშულს იმისათვის და მთელ მის შემადგენლობას, მის გუნდს იმისათვის, რასაც ისინი დღეს აკეთებენ. ეს არის ერთგვარი ღია კარის დღე პოლიციისათვის, შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის და ახალგაზრდების ჩართულობა იმ რეფორმებში და იმ ცვლილებების პროცესში, რომელზეც დღეს მინისტრმა ვისაუბრა, არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. ჩვენი ქვეყნის მომავალს მხოლოდ და მხოლოდ განათლებული ახალგაზრდები შეძლებენ და სწორედ ამას ემსახურება აი ეს პროცესი, რომელშიც ჩვენ იმყოფებით. თითოეული თქვენთაგანის მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის სასიკეთო ცვლილებების პროცესში არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. მე მინდა გისურვოთ წარმატებები, მინდა უსურვო შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან ბევრი წარმატება, იმიტომ რომ ყველა თქვენთაგანის წარმატებაზე არის დამოკიდებული თითოეული ადამიანის უსაფრთხოება ჩვენს ქვეყანაში, რაც არის უკიდურესი უზენაესი მიზანი ჩვენთვის, ჩვენი მთავრობისათვის და ჩვენი მოქალაქეებისათვის, იმიტომ რომ მთავრობის და ამავე დროს მოქალაქეების ჩართულობის გარეშე ეს მიზანი არავითარ შემთხვევაში არ მიიღწევა. მინდა პოლიციის აკადემიას უსურვო წარმატებები, მიესალმები იდეას, რომ სწავლება და მასშტაბი გაიზარდოს და დაფარვა გაიზარდოს აკადემიის ფუნქციონირების და მიესალმები საერთაშორისო საგანმანათლებლო ცენტრად ჩამოყალიბების იდეას. ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები განათლების მიმართულებით. განათლება არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო და ყველაზე სტრატეგიული სფერო ჩვენი ქვეყნის მომავლის მშენებლობაში და საქართველო უნდა ჩამოყალიბდეს როგორც საერთაშორისო საგანმანათლებლო ცენტრი.
და სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციის აკადემიის მიერ გადადგმული პირველი ნაბიჯი არის ნამდვილად ძალიან თამამი ნაბიჯი და ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალური მხარდაჭერა აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიისათვის. Კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს, მიესალმები, რომ ასეთი კარიერული განვითარების ფორმი ტარდება და მიესალმები თქვენს სურვილს, რომ თქვენი კარიერა დაუკავშიროთ ადამიანების უსაფრთხოებას ჩვენს ქვეყანაში. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენო სტუდენტებო, ძვირფასო ახალგაზრდებო, ყველას მოგესალმები, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა. ის რომ თქვენ აქ ხართ წარმოდგენილი, ის რომ თქვენ გამოთქვით სურვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში გააგრძელოთ თქვენი კარიერა, ეს ჩემთვის ბევრ ამას ნიშნავს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და ჩვენი გუნდი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს განათლებული კადრების მოზიდვას და ზოგადად ჩვენთვის განათლება და კვალიფიკაცია ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის დღევანდელ დღეს. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენმა თანამშრომლებმა აიმაღლონ კვალიფიკაცია, მიიღონ ძირეული განათლება, სიღრმისეული განათლება, რადგანაც მოგეხსენებათ, განათლება ეს არის ერთ-ერთი მძლავრი იარაღი ჩვენ ხელში, ნებისმიერი სახის შეიარაღება, ნებისმიერი სახის ტექნიკა, რაც არ უნდა იყოს ჩვენს ხელში, რითიც არ უნდა იყოს აღჭურვილი, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღი ეს არის განათლება. სწორედ ამას ემსახურება დღევანდელი დღე. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ თქვენ მობრძანებისთვის, ის რომ თქვენ გადაწყვიტეთ ემსახუროთ თქვენ ხალხს, თქვენს ქვეყანას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ წარმოდგენილი ხართ, როგორც მე ინფორმირებული ვარ, დაახლოებით 13 უმაღლესი სასწავლებლიდან 200-ზე მეტი სტუდენტი. თქვენ ის ადამიანები ხართ, რომლებმაც უახლოეს მომავალში უნდა გადაიბაროთ ქვეყნის მართვის სადავეები და ჩვენ ამაში მაქსიმალურად ხელს შეგიწყოთ. მე ზუსტად ვიცი პრემიერ-მინისტრის დამოკიდებულება განათლებისადმი. მე ზუსტად ვიცი პრემიერ-მინისტრის დამოკიდებულება კვალიფიციური კადრებისადმი და დღეს რომ ჩვენ აქ შეკრებილები ვართ, ეს სწორედ პრემიერ-მინისტრის დავალება არის. დავალება ის, რომ ყველა უწყება უნდა გახსნას კარი მომავალი თაობისთვის, განათლებული თაობისთვის, თაობისთვის, რომლებიც ორიენტირებული ხართ განვითარებაზე, პროგრესზე, თაობისთვის, რომლებიც აღჭურვილი ხართ ყველაზე მძლავრი იარაღით, როგორც წეგანას თქვი, განათლებით. ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვამბობ მე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა იმ პროცესში, რასაც დღეს გადის შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე მინდა გითხრათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო თვისობრივი განვითარების თვისობრივად ახალ ეტაპზე გადადის. ამ პირობებში უმნიშვნელოვანესია თქვენი ჩართულობა. ეხლა ვიმყოფებით ჩვენ აკადემიის ტერიტორიაზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის ტერიტორიაზე. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პრიორიტეტი მხოლოდ და მხოლოდ განათლება არ არის, რა თქმა უნდა, სხვა მიმართულებითაც ვითარდებით, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი, რადგანაც განათლება არის, ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ცენტრი, ეს აკადემია გადაგვექცია საერთაშორისო საპოლიციო განათლების ცენტრად, რომელიც რეგიონში გადაამზადებს არა მარტო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს გადაამზადებს და კვალიფიკაციას აღმოგვლებს, არამედ რეგიონის მასშტაბით პოლიციელების გადამზადებაზე იზრუნებს. აქ ლექციებს წაიკითხავენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან პროფესიონალები და რა თქმა უნდა ევროპიდან. მე აქვე დავძენენ სულ რამოდენიმე თვის წინ გახლდით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს იდეა მე გავუჟღერე სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის მოადგილეს, რომელმაც დიდი სიამოვნებით მიიღო ეს წინადადება და პირველი ტრანში, ესე ვთქვათ, პირველი დაფინანსება უკვე ჩვენი პარტნიორი ქვეყნიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან უკვე წამოვიდა და მინდა სიამაყით თქვა, რომ სულ რამოდენიმე ხანში, მაქსიმუმ წელიწად-ნახევარში, ეს ცენტრი აბსოლუტურად მოდერნიზებული იქნება და იქნება ორიენტირებული იმისთვის, რომ თითოეული პოლიციელი იყოს სიღრმისეულად განათლებული და კვალიფიციური. და სამინისტრო წარმოგიდგენთ ინფორმაციას მიმდინარე და დაგეგმილი პროექტების შესახებ.
საგზაო უსაფრთხოების პროგრამა. საავტომობილო გზებზე ინციდენტების შემცირებისა და პრევენციის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეიმუშავა საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების პროგრამა, რომელიც გულისხმობს ცნობიერების ამაღლების პროექტებს, მათთვის მოწმობის მისაღები გამოცდის რეალურ პირობებში გადატანას და პირველადი გადაუდებელი დახმარება. Ოთხილანური პატრული. Სათხილამურო ტრასებზე გამსვენებელთა უსაფრთხოების მაქსიმალური დაცვის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო საპილოტე პროექტი ოთხილანური პატრული. Ჩვენ დღეს არსებულ სტატისტიკაზე დაფუძნებული პოლიციის მოდელს, გაზეთის დანაშაულზე რეაგირების სისწრაფეს და განუძიების ხარჯს, უფრო ჭკვიანს და დეფექტურს გახდის ქართულ პოლიციას. Მივიღე მონაწილეობა შინაგან საქმეთა სამინისტროს დასაქმების ფორუმში, რაც გულისხმობს სტუდენტების კურსდამთავრებულების დასაქმებას. Ძალიან მომეწონა ეს თვითონ ფორუმის შინაარსი, რადგან ქონდა უშუალოდ შესაძლებლობა შეხვდებოდეს ამ სპეციფიკა გაგვეცნო მუშაობის და ძალიან კმაყოფილი ვარ და ის მინდა დავამატო, რომ იქნება მოცემული ასევე ვაკანსიები და შემდეგ უკვე ავირჩევთ სტუდენტები რა მიმართულებით შეძლებთ გავაგრძელოთ მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროში. Ადგილზე გავეცანი დეტალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურული ერთეულების მუშაობას და სტუდენტებისთვის და არამარტო სტუდენტებისთვის კარგი იქნება მსგავსი ღონისძიებების ჩატარება ცნობიერების ამაღლების მიზნით. ჩემთვის თითოეული სტრუქტურული ერთეულის ვაკანსია მისაღებია და მომხიბვლელია, ამიტომ არ გამოვარჩევდი არც ერთს. Მინდა დაუკავშირო ჩემი მომავალი პროფესია ქვეყნის სამსახურს. Ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფო ახალსწალად დამთავრებულ სტუდენტებს აძლევს საშუალებას თავისი პროფესიით გააგრძელონ საქმიანობა და ამდენად მეც ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ვარ აქ და მომეცემა საშუალება ჩემი პროფესიით კვლევის მიმართულებით გავაგრძელო საქმიანობა.